მოგესალმებით ჩემო ერთგულო მაყურებლებო, დღეს მე წარმოგიდგენთ Far Cry Primal-ს გიორგისთან ერთად. გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას, მგლომებო. როგორც ბევრი კომენტარები იყო, რომ ირაკლი რატო არ მოითვინიერე ხმალკბილა? დღეს მოვითვინიერებთ მაგას. რა პრობლემაა? და სადა გვყავს? მოიცა ვნახვეთ ჯერ. გადავხედოთ ჩვენ რუკას. აი, სადა გვყავს, აი. ბიჭო, მან ტელეპორტი ბასრკბილაა ეს და ხა თუ კარგად ვერ ვიტყვი, აი არა. ნუ ეს მაგრამ ქვია დიენტეს და საბლე. არა, ქართულად ეხლა ნაღდად არ ვიცი როგორ ქვია. ნახეო, ვაფშე არც იცისო რა, ცნობაო რა. და ცხოველებს კი სახელი დაარქვითო. რა ეს და ამას არც ცოდნა არ ცოდვა, ხო იცი? ხო რა. აი ამას დაარქმევს გიორგი. მაგას გიორგი, სახელი დაარქვი ძმა, მიდი. ცხოველებს არქმევ სახე? ხო, დაარქვი სახელი, მიდი. აუ, ვიცი რა უნდა დაარქვა მაგას. მიდი. რა შეგაჭრელა? გიორგი. დაარქვი მიდი მაგას სახელი ძმა, აი შენ გაძლევ უფლებას, რომ აი ამას სახელი დაარქვა. ნახე. თა რა მხილა არის შეხედე რა ტორებია. ანტონიო. ჰა? ანტონიო. ანტონიო ჩემ. მოვიფიქრე. აბა? აბა. დავარქვი, მაგას მე დავარქმევ ძმაო. დავარქმევ ირაკლი. აა, მალე. დავარქმევ. წამწამი ჩართულია. შენ იქამდე მოიფერე. დავარქმევ. უჭი პუჭი, ვაი რა ლამაზია. ჰა, მალე. დავარქმევ დიეგოს. დიეგოს. დღეიდან შეგერქმეო დიეგო. კარგი. პასპორტშიც დიეგო ექონდეს მოდი. პასპორტში. ანტონიო არ მოგე. არა, დიეგო კაია. ანტონიო არ მოგეწონა? დიეგო. დიეგო, მოდი დიეგო, მოდი ჩემთან დიეგო. ამას იცი დიეგო, მოდი გამოფატრე, მიდი. ეგრე, მიდი დიეგო. მიდი შენ ველურო შენ. აუ ირაკლი, ერთი პერსონაჟს უნდა დავარქვა ანტონიო რა. გაიგე ძმაო? ბაზარი არ არის ძმაო. შენ რაღა, ვაიმე. დიეგო, მიშველე დიეგო, განწირული ვარ. მოდი, ეხლა ჩვენ მივდივართ დიეგო. სად? მოდი, აი აი აქ მივიდეთ, მოდი. რა. თუ აქ მივიდეთ. მოდი ჯერ აქ მივიდეთ და მერე მოვითვინიეროთ. მერე მოვითვინიეროთ. წამოდი, წამო, ეს მისია შევასრულოთ, წამოდი. აი ხელები? კი, კი. მიყვეთ რა. ნელ-ნელა რა. დიეგო გამომყევ შენ. არ ჩამომრჩე. დიეგო. ბიჭო, ესე ანტონიო უფრო მოხვდება. არა, დიეგო, სიო, დიეგო გადაწყდა უკვე სიო. ეგ არის. თუ მოგეწონებათ სახელი, კომენტარის სახით გამოხატეთ თქვენი აზრი. მე სხვათა შორის მომეწონა დიეგო. და აი ამას სად არის მოიცდი? აი ამას თქვენ შეარქვით სახელი, ჩემო კარგებო, აი ამას, აი ამას თქვენ შეარქვით აი ამას მერე კიდე მე შევარქმევ მგელს, ანუ ეს თქვენ მოგანდობთ ამ მოკლედ ამ. ეხლა ძალიან ბევრი კომენტარები იქნება სხვადასხვა სახელებით, ამას რა მე რა კი რა შემჭამე. ასე რომ თქვენ იცით. ასე რომ რომელ სახელსაც უფრო მეტი მხარდაჭერა ექნება და ბევრი ლაიქები ექნება, ანუ მაგალითად მოხვალ და დაწერ კომენტარში, ხო, მაგალითად დაარქვი რა, ველური კატა. ხო, ველური კატა. მოიცა მას ვაჭამოთ. ეგ ხო იცი რაღაც სერიალი რო იყო ე? ხო, ველური კატა. რა რო ვთქვათ რა. და აი ამ კომენტარს თუ მაგალითად ბევრი ლაიქები ექნება, რო აი ამ სახელმა უნდათ რომ გაიმარჯვონ, ის სახელი დავარქვათ. ო, პრობლემა არ არის, მაო. აი აქ რა გვაქვს? აუ, ეგ რაღაცა ის აი მოიცა, მისიაა ძმა უნდა შევასრულოთ. ბენჯამინ. ეცი შენ იმას დიეგო. დიეგო. აა, მტერია. ბიჭო, აქ მტერია, მოდი აქ, შენ სადღა კარგი ხარ? მოდი აქ. ბიჭო, საავე. შეხედე ბიჭო რა მოხსენე. ნუ გაფანტრა ვაფშე. აა, ჩუმად უნდა დავხოცდე აქ, ბიჭო. ძევლები ყავთ. კიდე გადავუარე. ძევლები ყავთ ამ ნაგლებს ამათ. ახლავე მივხედავ აქ. იცი, ჩუმად პიმ-პამ უნდა ესროლო და აქ ჩვენ გვჭირდება ჩვენი ბუ, მაგრამ ბუს რომ უნდა დაარქვა ახლა სახელი, ეგ არის ბიჭო. ბუსა? ხო. ნახე რა ლამაზი ბუ მყავს. აი სადა გვყავს, აი სადა გვყავს ჩვენ მძევლები. ბუს რა უნდა დაარქვა? აი მოდი ვეცით ჩვენ აი ამას. ძეველთან რომელიც უფრო ახლოა ის. აი ხო, ამას ვეცით. ეგაც ეგრე. მაგას ვეცით ხო გამოფატრეთ ეგრევე. ჩვენი ბუთი. ეხლა დიეგო, შენ ჩემთან მოდი. არ დავუტოვო მარტო და ჩვენ ეს მძევლები უნდა დავიხსნათ, დიეგო. ეხლა მე მან ბიჭო რამდენი სასტავია და მოდი ეხლა. აი მან ჯერ შენ ეცი, აგე იმ მოიცა, არა. აი ამას ეცი შენ, დიეგო. დაგინახეს? ვერ დაგინახეს. ბიჭო, მიდი, ეგ ერთი, ეგ ორი, ეგ სამი. ვაუ! რა მაგრად ავიღე, დაინახე? ეგრევე ძმაო, ვეცი. აბა, მოდით. თავისუფლები ხართ, ლომებო. ეგ ორი. სად არის დანარჩენი? დანარჩენი. ერთი მაღალაა. ახე ოთხი კაცი დაგვეხმარა, ანუ სოფელში ოთხ კაცს გადაიყვანე. ეგრე. ეხლა აბა მიდი საქმეა? მშვენიერია. მშვენიერია. ეს დასავლე და მიდი მაგასთან. ეხლა შემდეგი მისია, მოდი აქაც მივიდეთ. ბარემ აქ არის და. მანდ არის ახლო? ხო რა, აქაც მივიდეთ, ისეც შევასრულეთ. ეს კაი მისია იყო, დაჟე ხალხიც გვჭირდებოდა. ამასთან წავიდეთ ჩვენ სოფელში. ამასთან ამას რა უნდა? ეგეც იგი ალბათ იგივე პონტს მოგწევს რა. რა ლოცულობს თუ რას აკეთებს? ქუთაქარ ჰასტა. ჰაშა მუშუმ ჰაი. ნუ აბოლებ გოგო, არ დამახრჩვარი იქ რა. მიდი აი, აი ეგ უნდა მივიდეთ, აი აქაც მძევლები ყავთ ამ ნაძირლებს ამათ ეჭველი. ჩემო ბუ, სადა ხარ? აბა შენ უნდა გამოგიძახო. აბა ერთი ტოტებს არ გამოერო. არა ძმაო. აუ, აქაც მძევლები ყავთ ბიჭო. სამი მძევალი ყავთ? სამი მძევალი ყავთ. ეგ მეოთხე. ოთხი მძევალი. აქ იმას უნდა ვეცი, მოიცა აბა? არ შემიძლია, არ შემიძლია. არ შემიძლია ერთი ბუთი მომიხრჩო რა. მაგრამ მეტი მივახლოვდი რა. ჩავიკუზებით ესე პიმ პამ პუმ. ვინ აბა? ეგ შენი არა ბიჭო, ეს ჩემი. პროსტა ამასთან უნდა გამომგზავნა. ესე ხო უნდა გააცილო ბიჭო. ესე უნდა გავაცილო. კი, ესე უნდა დავიცო. შენ აქა ვარ. ვარფათი აქა ვარ, მოდი აქ. წავედით. აბა საიდან მოდის მტერი? გითხარით. გაგაცილოთ. დიეგო წამოყევ შენ. აბა საიდან მოდიან? მოდით, დაიძარით ახლა. ეს ავიღოთ. ეცი დიეგო? ეგ ერთი. მიდი არ მოკლან, არ მოკლან. ეგრე შეხედე ბიჭო. რა მაგრა დაგიმუხანა? გავანადგურე. აბა ამათ. ხორცი გვჭირთ მინდა თავისთავად. სად არის ისინი? დიეგო, ჭამე. არაშია ეს. ცოტა ჯანზე იყო. აბა საიდან მოდიან? საიდან? ის კამერა ჩართე მეორე რო არის, რო განიშნებს სად არიან. ჯერჯერობით არავინ არა, ჯერჯერობით არავინ არ ჩანს. არავინ არ არის ჯერჯერობით. მაგრამ გამოჩნდებიან. ნახე ბიჭო! მთელი ჯარი. რამდენები არიან? პირველ ხაზზე ვინც მოდის წინ დახოცე. შენ რა გინდა? შენ რა გინდა? რა გინდა ე? სად შენ რაღა გინდა რას მყიდი ხარ? ეგ არის. ძიო? დათვი დათვი ბიჭო. დიეგო. წავიდა ეცა. აბა ვინ მოიგებს? ეცი დიეგო, მიდი. რომელი მოიგებს? შენი მჯერა. კუმბალი აიღე, კუმბალი. მიდი დიეგო. მიდი, მიდი. მეც დავეხმარები. ეგრე. რაც მერე მოვითვნიერებთ ჩემ კარგებო ესე, ასე რომ ბევრი კომენტარი იყო რომ ნუ კლავო. მე თუ არ მოკლავ, თავს დამესხმევა და თვითონ მომკლავს. ბიჭო, რამხელა კომბანი. ეგ არის. მოდი, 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 მოდი დიეგო გაჭამო, მოდი. დიეგო. მოდი. ეგრე. დაში სად ხართ ეხლა წამომყევით. ამ ადამიანი ხო ეს ამას დახოცავდა ბიჭო ის. გამართა. წამოდი, გამოვყევით. იმ ხა პირველ ხაზზე რომ მიდის მაგას გავყივით ხო? ეს იმენა ნაღდი მეომარია, შეხე პირველ ხაზზე მიდის. ოიცა მე წავაწი. აი მანდარია. სად არის? მე მიშვი ერთი, მოდით რა, რა უნდა ერთი. მაგათი ბაზაა ეგ მე მგონი რა. აა ეს ჩემი არის. ჩემიანია. ბიჭო. ეს მაგარი ძლიერი ვიღაცა ჩანს ე. ეცი იმას დიეგო. მოკლავენ. შენ რაღა გინდა? შენ რაღა გინდა? მე. ბიჭო. ვერ აკლავს ბიჭო შეხინე ჩემო. მოკვდა. ეგ არის. ბიჭო რა ხე რამდენი ვაჭამოთ. ფუფ, ეს ძალიან ძლიერი იყო ბიჭო. აა, ძალიან ძლიერი იყო. აბა, გავიმარჯვეთ ხო? მიმხიარულეთ ახლა დროზე. გავიმარჯვეთ ხო, თავისთავად. всё, მოვიყვანე ესენი ადგილზე. მშვენიერია. აჰა. აა, ამას კიდე შია ბიჭო. ჭამე. ეგაც ეგრე. всё, მორჩა მისია. ესაც მორჩა. მოიცა, მოვლენ, მოვლენ, ე. არა, მორჩა. ხო დაგიწეროს რომ მორჩაო, ე. ეს რა არის? მოდი აქაც ცეცხლი დავანთეთ მე. აა, მე მგონი ამასთან უნდა მივიდე. არც მაგასთან, არც მაგასთან. აა, არა, მე მგონი. რა, თავში ირტყავს ხა, რა გინდა რომ დააშავე. всё, ეგ არის წადი მე. всё, ეს მისია შესრულებულია რა, მოიცადე, გადი იქით. რა გინდა? ლოცულობენ, წავედი კაცო. წავმივიდეთ ახლა აქ ცეცხლი დავანთოთ და მორჩება ტელეპორტიც გვექნება მანდ. ტელეპორტიც გვექნება, ასე რომ მოდი ეს მშვენივრად ეს არის, ეს ისრები გავაკეთოთ. ბიჭო, ის ისე დაბლახვა არ არის, და ჩვენ მაღლა მხარეზე მივდივართ. რა ძმა? ის ცხოველი, დიენტაზე სავლე. არა, აი იმას უცებ ვნახო, ტელეპორტი გადავართ კაცო. პრობლემა არ არის ტელეპორტი? კი, აბა. ყველაფერია. მოდი ახლა ჩვენ აქ ეს ცეცხლი დავანთოთ, რა მანდა ხარ რა. ხო, რა მოვიშოროთ რომ. გავაჩინე პაჟარი ბარე. პაჟარი. ნუ შეგვეძლოს რა ტელეპორტით მოგზაურობა. აი ისინი ჩამოყარა, მაგრამ ისინი რო არის რა. ბიჭო, აი ეს ძალიან ძლიერია ბიჭო. ეგ როგორც სიგნალიზაცია ეგრე დგა. ეს უნდა მოკლა ყველა ვარიანტი. თან ნახე რამდენები არის. ბუთი ჩემ. მოიცა ხო, ფუ გამო. და ბუთი მოკალი ეგ ვინც აბა. თავარი. სიგნალიზაციის პუნქტში იყო რა. აუ ნახე რა. ის აუ კაი. არა უშარ, არა უშარ. ანუ იმას ვერ იმას ვიდავ რა. ანუ ვერ მოვკლავ ბუთი. კიდევ ეს ძალიან ძლიერია. მივუახლოვდი და რო არ გააკიდნენ. ეგრე არა, ჯერ თავში უნდა დაგერტყა აი რა. ეგ ერთი. ეგ ორი. ეგ ორი. ის საღოლ დიეგო. საღოლ მიყვარხარ. მიყვარხარ დიეგო. ბაზა აიღო ჩემ. ოპა, ეგაც აღებულია ძმაო. შეხედე. აბა რა ბუსავი. ბუმი მენა გააიასნა ჩემი, შეეხა წავიდა. 16 ბაზა უნდა აიღოს. ეგაც ეგრე. 13 ბაზა დაგრჩა ნუ. 13 ღა დაგვრჩა, ხო? კი. ახე ბიჭო რა, ხელა აა სამი კაცი დაგვეხმარა. კაია. ეს ყვავილი გვინდა. აჰა. ეხლა ამათ უყურე ბიჭო აქ. რას ჩაირჩე? რას აკეთებ? ჩადი განჩოთი ჩადი. ჰა? განჩოთი ჩადი. აქედან რო გადავხტე მოკვდები? კი. მოდი. წავიდა. 1 2 3. შეხედე ძმაო. აი მანდი ახლა მაგრა გადარჩი ის. ვინ გადარჩა ბიჭო? დიეგო, ეცა არ დაინდო ძმა. ეგ არის რა. რა იყო, რა საგიჟო რა. საიდან აქ შენც მოკვდი? აი ეგრე. აა, დაგეხმარე ძმა. ბრატ. აბა შენ მომეცით რამე ახლა ფული რამე არ. ანუ ეგენი გადავლენ შენთან. всё, ეგ აბა არის. მიდი ნახე ის აი. ეხლა წავედით და თქვენი თხრა შევასრულოთ ჩემო ბაზრებო, მოვითვინიეროთ. ორი კაცი დაგვეხმარა. კაია, კაია. აბა ნახე როგორ ხარია. შეხედე, შეხედე, გახარებულია. სადა გვყავს? აი, სადა გვყავს? ეგ არის? კი, ეს არის. ეს არის, ზუსტად ეს არის. ხო და ეგ ადგილია? აი, აქ უნდა მივიდეთ ჩვენ. ხო და გავლაზე ბარე ისევ წაიღე რა. კი, მოდი ახლა ჩვენ ფეხით გადავიდეთ ესე. ბარე. ტელეპორტითაც ვერ გადახვალ არანაირად. კი, მოდი. ის მონიშნე? მონიშნე, ესე პირდაპირ წავალთ. ოი, ხო, მართალი ხარ. აი ეგ მონიშნე. ეს მოვნიშნოთ და აიღე ეგ. ჯერ ამას ავიღებ და მერე იმასაც მოვუთვინიერებ. ხო. და ზედ დავჯდებით მერე და ვიჭენავებთ. პი-პა. მაგაზე მგონი აბელი დაგინდა აი რა. მამუნტი გაეძრო, მამუნტი. აბა ამას დაჯდმა არ შეგვიძლია? არა, არ შეგვიძლია. არა, არ შეგვიძლია. აბელი ამის იმას არ მოგვცემს ჯერ ანუ. ბიჭო. რა გინდათ ბიჭო? აუ ეცი რა მიდი რა. ესე იმე ჭინკები არის. ეცი მიდი ერთი მაგრამ აუ აქ რა გვაქვს? მანდ აი ეს უნდა ავიღოთ აი. ეს ბარემ მივდივართ და ბარემ გავიყურეთ. ავიღოთ ეგაც. აგე? 6 ცალი, აუ 100 ცალი უნდა ვიპოვოთ. რა იპოვეს 100 ცალი? ო, მოვედით უკვე, მოვედით. ეგ არის მაგალითი ბაზა. ცოტა კიდე ვახალავებ ეს პოინტში. მოიცადე, აბა შევამოწმო. აბა ერთი აქ რა ხდება? როგორც იცით, მე ჩემ კარგებო, მე პირველად ვთამაშობ Far Cry-ს. პირველად ნელა თავს ვსწავლობთ თამაშს. აა, აქ არის, ხო? ეს ერთი, კი, ბაზარი არ არის, ჩანს. ორიცა ჩანს. აა, ბევრებიც არ არიან. კი, ესე, ეგრე. ეგაც ეგრე. აჰა. ავიღოთ ჩვენ ეს. მშვილდის არის. თან აქ კაკრას მძევლებიც აავთ ბიჭო ამ ნაგლებს. მაგათ? კი. დიეგუნები სადა ხარ, მოდი აქ. მიდი აბა ერთი აუ, ეს ჩავიკუზოთ. აქ ერთი მძევალი ყავთ ჩაკეტილი. ერთი იქ არის. ერთი აქ აყავთ. ჯერ ამას გავუიასნე რა აქეთას. თალი მარჯვნივ აი მაგას. ეგ შენ მოკვდი? ვერც ვერავინ ვერ გაიგებს. შემდეგი არის იქით, აგე? მიეპარე. შემდეგი არის აქეთკენ, ხო? კი. მიეპარე ერთი ამითაც რაღაცა ლესახი. აი. რასა რა გინდა, რას ყვეთა? ეგრე. ო! ეგ არის. ერთი დარჩა. ოი ოი. აჰა. მისია შესრულებულია როგორც ყოველთვის. და ეს ბაზაც ავიღეთ. 500 XP მოგვცა. მშვენიერი. მშვენიერია. რა თქმა უნდა ძმა, რა თქმა უნდა. განთავისუფლე ახლა ისიც. ეხლა ჩვენი მძევლები სად არის? იმიტომ რომ ესენი ხალხი გვჭირდება როგორც იცით. დაბლა მონჩა. ეგ რა. ეს რაღა. აა, 6 კაცი დაგვეხმარა ბიჭო პლუს. საღოლ. პლუს 6 კაცით. აა, გამოვიდნენ, იო ეგ არის. აჰა. და აქ გაგვეხსნა ტელეპორტი. ძალიან კარგი. აბა ხა მიდი ისე ნახე რა. მშვენიერია. ვიცი ერთ წამი ძმა აქ ნახოთ რა. შიგნით რამე აი ხე გვინდა მაგალითად. გვინდა ეს რომ მერე ისრები ესაც გვინდა. ესაც. აი ხორცებიც გვინდა. ტყავი გვინდა ტყავი, მაგრამ არა აქვთ ტყავი სამწუხაროდ. აა, გადია, დიეგო, გამატარე რა. ეს რა შეჭირს? ეს არა ავიღოთ ეგაც და სად მივდიოდით ჩვენ? აი, ჩვენი დანიშნულების ადგილიც აქ არის. აჰა, ახლოს. ახლოს არის კაც. გადაცურე მიდი ერთი. ახლა მაგ ნიანგი გაგეჩითება რა შ? არა რა ნიანგი. აი, გერომო. ნიანგი გამიჩითება ძმაო და ეგრევე აიხანჯლება. ხო იცი შენ? ეგ რა ხელია მან და ეგ ასაღები ხო არ არის? აა არა. ბიჭო ინგრევა ე. აუ იქაც იყო ეგეთ რაღაცა. აა რაღაც ავიღე. აა იქ მერე ავიღე. აი რაღაც ავიღე. იქაც ავიღებ კაც ეგ პრობლემა არ არის. აუ შენი ბაზა წაგინა 25 ცალი უნდა ავიღო, ერთ ცალი უკვე ვიპოვე. ერთ ცალი. ეხლა ჩვენ ვინც გვინდა, აი აქ არის. აი აქ არის და რაც შეიძლება ფრთხილად, თორე ეს დაგვესხმევათა. გვაქვს ხო? კი, 6 ცალი ყველაფერი არის. ნუ დანია ხა ეგ მივიდე რა იქ. არ ეგრძოლა რომ. ეხლა აბა სად არის? ვინ? მოიცა, მოიცა, მოიცა. დიეგო მოკლა ბიჭო. ეგ იყო? ეგ არის ბიჭო. საჭმელი მიუგდე, ქვას მიუგდე. მოიცა, მოიცა. მიდი. მოთვინიერე. რატო არ შვება? მოიცა, არ შვება. რაიმე დიეგო გავაცოცხლო ერთ წამი. ეგ ხო არ უნდა გაგზავნო და მერე ის უნდა მოათვინიერო. არა, არა, არა. მივახლოვთ, მივახლოვთ. მიდი, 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 მიდი. აი ეგ არა, არა. გეუბნები შენი ან მე ის უნდა გაგზავნო. მოდი აქ დიეგო. ბიჭო, გადი იქ ჩვენ. ოიმე, შენი გული გამიხეთქა. მიუგდე საჭმელი და დაკავდება. ში. წავიდა, წავიდა. ბიჭო, უნდა მალე შეჭამა რა იყო. ფუ შენი. მიდი იქ. არათვინ იერდება მიდი ბიჭო. წინ ახლოს. არათვინ იერდება. დესბლოკია. არა ბიჭო. დაბლოკილია ბიჭო. უნდა გაახსნეინო. დაბლოკილია, წავედით, წავედით, წავედით. აუ დიეგო ტო. უნდა გაახსნეინო, ხო ვიძახ არ უნდაო არაფერი, როგორ არ უნდა, იმე თუ არ უნდა. არა, დაბლოკილი გვაქვს ეგ. ჩემ დიეგოს მომიგო ტატო. კაი რა. მიდი აბა წადი. მომდის, კიდევ მომდის ეს. შევარდი ახლა მისიაზე, გუშ. აი დიეგოს მოვიდა, წავედით, всё. იო, წავედით, წავედით, წავედით. არა, დაბლოკილი გვაქვს. ტელეპორტით იმაში? დაბლოკილი გვაქვს. ასე რომ უნდა აბილდეთ უნდა დაითრიო, რაღაცა გაახსნეინო, თორე არ შვება რა. კი. მოდი მაშინ დათვიცადოთ. არ გინდა დათვი მერე სხვა იმაში სცადე, ეხლა წადი მისიები გააკეთე. ეგ დაბლოკილია ძმაო. დათვიც ეგ იგივე პონტში იქნება ჯერ ახალი დაწყებული გაქვს ბიჭო, მაგას ვერ მოათვინი. ხო, მაგრამ როგორც იძახოდნენ. ხო, მაგრამ ისინი იძახიან და შეიძლება არ იციან შენ ხო იცი? მოიცეთ. ესე იგი, აი ეს აა დაბლოკილია ბიჭო, აი ესა ყოფილა. ეს სხვა არის. ეგ სხვა არის. ეს სად უნდა ვნახოთ? ეს სხვა არის ვაფშე. გასაგებია. ესენი დაბლოკილები გვაქვს. სამწუხაროდ რა ვქნათ. აბა ეგ რომელია? მეორე დაბლილთა. ესა? ბიჭო, აი მაგ ძნელი იქნება მაგას მოთვინიერება. მოიცეთ, აბა ვნახოთ რუკა. არა გაქვს აბილიტეტები არაფერი და მალე არა, არა, ეს სხვა არის ბიჭო, არა, არა. ეგ ვაფშე სხვა არის. მალე მოყროს და. მაგას ვერ მოითვინიერებ. ეს მოვითვინიერეთ უკვე. აი ეს იქნება, აი. აი ეს. არა? ერთ და იგივეა. ერთი და მოდი, აბა დათვიცადოთ, მოდი აბა თუ გამოგვივა. აი ჰა მაგრამ. დათვი რომ ხო გახსნილი გვაქვს, აბა დათვიცადოთ. აუ, უმეტეს დათვიც უნდა რომ მომეთვინიერება, მაგრამ დათვიცადოთ აბა. სად არის? აი აქ არის დათვი. მანამდე მოდი ესენი რა გამავთავისუფლოთ. იმი რა. ბიჭო, ბიჭო, ესე ნახე რა ომში არიანო. რამდენები არის ბიჭო? მიახმარე, მიახმარე. ეცი შენ მაგას? ეგრე? მოკვდი რა, ეგრე. ესე არის რა. ხალხი დაგვეხმარება ეხლა. აი დიეგოც აქ არის. ესე იგი. მონიშნული უკანა გაქვს. აა, აქეთა მაქვს ხო მონიშნული, წამო აბა. გადი იქით, გამარაგა. ალა ვინები არიან. ეგრევე ჩააქრო. ეგრევე ჩავახშით. მოდი აბა მივიდეთ დათვთან. იმედია დათვს მაინც მოვითვნიერებთ ამ ეპიზოდში. ის დაბლოკილი გვაქვს, ასე რომ ო ნელ-ნელა რაღაც მისიებს იმას იზავ. კი, ნელ-ნელა, ჩემო კარგებო, ნუ ჩქარობთ, ნელ-ნელა იქნება ყველაფერი. აი დათვთანაც მივედით უკვე. ეგაც ადამიანი დათვი. გვაქვს ხო საჭმელი? კი. თუ არა გვაქვს. ეხლა სულ იმას შევაჭამე რო. აუ ეს მგლები ხო ვაფშე. მიდი აბა თვი. აი დათვიც აქა ყავს მე მგონი. დათუნი სადა ხარ? მე მგონი მაღალ აქედან ხო აქედან მოვართ, წამო. აქ სადმე განჩას მოდი არ არის რო? არა, ეგ წყარში არა, ხო, ორი მხრიდან აქეთ კი წყარია. მოდი აქედან ავიდეთ. უყურე, ღორი მომდევდა, უყურე, ვაიმე შენი. აი, აქ არის, აი. ეგრე. ავიდეთ. აბა ეხლა მოისმენთ თუ მე რო ჩვენი დათუნიაც აქ არის მე მგონი. აბა. არის? ეგ მე მგონი შიგნით იმა გამოხობულში ხო არ არის? დათუნია. მე ის ხო არ არის? არა, ეგ ღორი არის. მიდი მერე მომიჯნავთ. აბა, გადავუგდოთ ეს. არა. ეს რა არის? მგელი მივიდა. ადი აქედან. მე დათვი მინდა. არა. დათვი. აუ, მოცა. არა, ეს ღორია, ხო? რუკაზე ნახე, ხო სწორად ხარ მოსული. დათვი სად არის ბიჭო? დაგენოლა კვალი არის. არა. ეცა? კი, აქ უნდა იყოს წესით. აბა ის არა, ის არ არის. ეგ არ არის. რა არის, არ არის დათვი აქ კაცო. არა და მოიცადე. უყურე სად არის ბიჭო? ლოლ. ბიჭო, აქ იყო და იქ გადავიდა კაცო, არ გამაგიჟო ეხლა. ახ ბიჭო. არა და აქ მიჩვენებდა, შენც ხო ნახე არა? კი. აა შეიცვალა ადგილი რატომ? ავი მაღლა რაღაც წყლია მთელი. აი ეგრე გადადი აი. მუსიკაც ჩაირთო. მაგ იქნება ვინმე? მოიცა აბა ავიდეთ, ავიდეთ. აქ არავინ არა ჩანს. აი ეგრე. მოიცა აქ რა იყოს ეს რა? დაძინება შეგვიძლია, დაძინება არ გვინდა. მან ბაზა ეს თუ რა ხდება? არა, ეს ხო ჩვენ ავიღეთ ეს ბაზა. მე მინდა დათვი. აბა კამერით ნახე. დათუნია. სად არის? აბა ხარ უკან ნახე, მე მგონი წავიდა. ეხა დავება ეს დათვი თუ რა? აქ არის ბიჭო. აბა გადავაგდოთ. აბა ის ხო არ არის? ღორია. აუ მგელინია, მგლები იმენა ძალიან ბევრები არიან. წადი მგელო. ბიჭო, იმენა დათვი არ არის თო. ვა. რაც მე ამ დათვს ვეძებ. არა. დათვი არ არის, რაღა დავაყოფ. არა და გახსნილი გვაქვს დათვი. არა თუ დაბლოკილი არის. მოკლედ რა, ვერ ვნახე დათვი რა, სად არის? არა და აქ აჰა. წამო რა, შემდეგი მისიაზე წავიდეთ, მოდი მაშინ. სად უნდა იყოს? მაინ არ ვლახს, ხომ მომიჩნდა, მაგრამ რავი, არ აჩნდება და ახლა. რა გინდა რომ გააკეთო? არა და მე ვცდილობ რომ მოვითვნიერო. არ არის ძმაო. შეესია. არ არის რა ძმაო რა. აა მე გადავაღლოთ აბა. აა გლები მოვლენ, თუ მოვა. არა ძმაო. შანსი არა, არ მოდის, წავედით რა, შემდეგ მისიაზე წავედით. ა მივიდი და მერე ნელ-ნელა მოთვნიერდება ყველა ცხოველი. ხო რა. მაინც და მაინც ერთ წუთში ხო არ არის. მისია, მოდი ეხლა ჩვენ შევასრულოთ, იცი რომელი ძმა? აბა მანდ ახლო ხარ. აი მისიასთან ხარ ახლო. მე არც ერთ მისიასთან ახლოს არა ვარ, აი ცოტა ვარ. ტელეპორტი გააკეთე და იმ მაგასთან მიდი. მოდი, აი ეს შევასრულოთ, აი. აქ გადავიდეთ წამო. რა ვეცადე ძმაო არ იყურდა რა ვქნა. რა ხო ნახე რა. ნელ-ნელა ყველა მოთვნიერდება რა. დღესაც უხვალე სანამ თამაში დაიხურება მოვათვნიერებთ. აი აქ წავიდეთ. ასე რომ ნუ ჩქარობთ, ნუ ჩქარობთ. არც ის არ იყო გახსნილი. ვერც მაგდაც მოათვინიერებდი შენ რო იცოდ. ობა, ობა, ნახე სანამ ჩამოვედი. მაგრამ რა გინდა? ო, ეცი ამას მოდი რა. კიდევ ერთი. მოდი აუ, ამათ კიდეს ხო შენი რა გინდა? რა გინდა? მომკლა ბიჭო. დუს დააწექი? დუს ვაწვევ და მაინც მომკლა. ამ ნაგლმა ამან. სადა ხარ ჩემი სად არის? მოდი აქ რა გამომყევი. ახ, დაიკარგება ხოლმე დათისაც ამაზე. წავედით. მივიდეთ ახლა მათ. ნახოთ რა გვაქვს. აა რა ღრიალებს მეთქი დათვი მოდის. აი იქ იქნება დათვი უეჭველი, აი არა გჭირა? რა. მე იქ. რაღაც ისეთი პუნქტი ასაგროვებელია მე მგონი რაღაც. არა. არა მგონია. არა ბიჭო მისია. აბა მომეცი მისია. ნეტარ ბესტია. გადი გამატარე ეხლა. აჰა, წავედით. სად მომცა ეხლა მან მისია? მოიცეთ. სად მოგცა რა არ ვიცი რა. მეთქი ვერ გავიგეთ, ხო? აუ არა. იქ მარტო ან დალაპარაკებოდი აი. შეიძლება. მიდი მიდი მთავარ მისიაზე. არანაირი მისიები არ არის რა. აი მანდ რა. და წამო ეხლა ერთი მთავარი მისია შევასრულოთ. ხო, გაქვს რა, შეიძლება მარტო მან დავალაპარაკებულო, მართალი ხარ შენც. გაქვს რა, აღარ არის. მე არა ერთი აბა ამას რაღა უნდა აქ მივიდეთ ერთ. ნინჯა, ნინჯა, აბა წავედით ნინჯაში. აა, ეგ იქ არის. აჰა, წავედით, წამ. აბა მიდი ერთი რა ხდება მანდ. ო, მოიცა, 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 მოიცა. ეგ რას ჩავითარ? დაჭრილი. ანუ ეს დაჭრილია, ხო? აუ, მიდი შენ მისიაზე მე. აქ უნდა მივიდეთ, აბა. თუ არ შენ ჯერ კიდე კარგად შორსა ხარ, ე? აა. ო. ო, აქ მაგარი ჩხუბი აიწევა. აქამდე ერთი მთავარია ვიღაცა, ე. აბა, დარჩ. მოიცა? რა გაყვილებს? თვალი არა აქვს. ბიჭო, ბიჭო. რა ჯანზია, ე? ბიჭო, ვაიმე ღადაო. დაწვა ბიჭო. ოხ, გამწარებულია. შლას. შე, მე ისე უკეთე ეგაც. აბა, აბა რა. ან რა ხდება? აქ რა არის? ხო, ის ხო, ნუ ჩააქრო, ე, თუ რა? მე არის. ეგაც ეგრე. აა, მოდიან ბიჭო. თან მოდიან. და მე ეს რო ცეცხლის ხო. რა. აი, რა არის ესა ბიჭო? აა. ეცი მიდი. ეცი მაგას. ეგაც ეგრე. მე მძვსე. სად არის? ეს წავიდა კაცო? აა მოდიან, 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 ბაზაზე მოვლენ. ეგაც ეგრე. ეს არ უნდა ჩაქვრეს? ბიჭო, მთელი იწვება ყველაფერი. ყველაფერს მოედო იმედში. ეცი მიდი რა. ეგ არის. კიდე მოვა, კიდე მოვა. კიდე მოვლენ ასე რომ, ესენი იქ მივიტანო? აჰა. მიდი აბა. ეგრე. ეგ არის. მოდი აბა შენცა. სამიც არ უნდა მივიტანო ბიჭო. ხო. ეგაც ეგრე. ეგ ორი. ეგაც. აი ესეც მესამე. ეგაც მესამე. ეგაც ეგრე. სიო? შესრულდა მისია? ხო. ახლა მოდიან კიდე. წესით უნდა შემოვიდე. აი მოვიდნენ. ეგაც ეგრე. ეცა ბიჭო. აკვდი რა. ერთი. რაღაც ეგრე. აღარა გვაქვს ისრები? მოდი, მოდი, მოდი. მოდი პაპასთან, ბეჯა. აჰა. ზემოდანაც მოდიან. ახ რამდენი მოდიან ბიჭო. ოჰოჰო, სად გააცვე შენ? მოდი. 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 ეგრე. კარგი. დალ შემდეგი. მοσივა? კიდე მოვლე. შემოსევა, ბიჭო, რა არის? მგონი ერთ წელი იქ არის. მან მიუქსი ის. მოდი, მოდი, ჩამოდაბლა, მოდი. სად არის? ეცი მიდი მაგას შენ. ერთი ე იმანა. ეგ არის. ეგაც ეგრე. всё? წესით punto de control. თქარ. მინდა ვინას მივასწავლი იმას რა ბრძოლას. ეგაც ეგრე. მისიაც შესრულებულია. ახალი ლოგოც მოგვცა. ოპა. ეგაც ეგრე. და ერთი კაცი დაგვეხმარნენ, კარგი არის. მშვენიერია. აბა ნახოთ. ხო, ეს მისიაც შევასრულეთ, ეგ არის. მოდი ჩემო მეგობრებო, ესეც ავიღოთ და ამით დაგემშვიდობებით მე დღეს. მივიდეთ, იმიტომ ხალხი გვჭირდება და რო არ გაქრეს ეს, ანუ არ დახოცონ ძევლები. მივიდეთ, ესეც ავიღოთ. სამწუხაროდ ახლა ძმა ხო ვცადეთ არა მოთვინიერება, არ არის რა ეგრე ძმა. დღეს ვცადეთ, მაგრამ სამწუხაროდ არ გამოგვივიდა მოთვინიერება. ბიჭო. ეგრე, ეგრე. კარგი. მოდი ამას გავუხსნა ხელები. წადი მიდი შენ. ის რო არ რო ხარ. ოპა, შიგ თავში. წა. მოდი ჩემო მეგობრებო, დღეს მე ამით დაგემშვიდობებით, თუ მოგეწონებათ ვიდეო, დალაიქეთ, დაკომენტარეთ, გამოიწერეთ არხი, გააზიარეთ და კარგად ბრძანდებოდეთ. შევხვდებით მომავალ ვიდეოში. კარგად იყავით. ნახვამდის.